და მოდი დავიწყოთ საუბარი, ბევრ თემაზე მინდა საუბარი თქვენთან, მაგრამ პირველ რიგში დღევანდელი დღე გამორჩეული იყო ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, მე ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი მაინც აი ეს განცხადება აღმოჩნდა არასამთავრობო სექტორის მოსყიდვასთან დაკავშირებით. აი თქვენ რას დაარქმევდით ამას და რა არის ზოგადად? აი არ ვიცი, ჩემთვის ეს მართლა გაუკუღმართებულია ყველაფერი ქართული ოცნების ხელში. აი რა ლოგიკას ექვემდებარება არასამთავრობო სექტორმა აიღოს დაფინანსება ბიუჯეტიდან, ანუ მთავრობამ დააფინანსოს ის. მთავარი პრობლემა ჩემი აზრით. თქვენ თავად ამ სექტორის წარმომადგენელი ხართ და იყავით და ამიტომ ყველაზე კარგად გესმით ეს თემა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მაყურებლებსაც მივესალმები. კი, მთავარი პრობლემა აქ რა თქმა უნდა არის ის, რომ ჩვენთან არ არსებობს გამიჯნა პარტიასა და მთავრობას შორის. არ არსებობს განსხვავება საჯარო სამსახურსა და პარტიულ ფუნქციებს შორის და ამ ხრივ რა თქმა უნდა ვერანაირი საბიუჯეტო დაფინანსება, რაც უნდა მიცე არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვერ გახდება, უცოცოდ იქნება მათი პარტიულ კონტროლში დაქვემდებარების შესაძლებლობა. ეს არის ძალიან უხამსი წინადადება სამოქალაქო საზოგადოებისთვის, რომ ისინი დაეხმარონ ქართულ ოცნებას რაღაცნაირად გაამართლოს ის სვლა დიქტატურისკენ, გარეცხოს ეს ნაბიჯები თავისი, რომელსაც ის ნაბიჯები, რომელსაც ის დგამს, ხო? ანუ აუკრძალოთ ოპოზიცია, მაგრამ შევქმნათ რაღაც ფსევდო ოპოზიცია, რომელიც ხანგაგვაკრიტიკებს, ოღონდ კონსტრუქციულად რაღაცა იმ ტონით და იმ ფრაზებით, რომელიც ჩვენ მოგვეწონება. კი, ბიძინამ ჯერ კიდე როდის თქვა კონსტრუქციულ ოპოზიციაზე, როდის ილაპარაკა არაერთ ინტერვიუში აქ მას ამაზე. გეჯიბრება კებაში და იგივე ხდება არასამთავრობო სექტორთან დაკავშირებითაც, რომ ეხლა ის ორგანიზაციები, რომლებიც მას ხელს უშლიდნენ, იმიტომ რომ კორუფციას ააშკარავებდნენ, დაჩაგრულ ადამიანებს ხმარებოდნენ და რა თქმა უნდა აკეთებდნენ, ესენი აორთქლდნენ, განადგურდნენ, ხელი შეეშალოთ მუშაობაში, მაგრამ პარალელურად შეიქმნას რაღაც ვიწრო წრე ორგანიზაციებს, რომელთაც ექნებათ საბიუჯეტო ფული, მაგრამ იქნებიან პარტიულ კონტროლს დაქვემდებარებული. ეს ჩემი აზრით, ეს წინადადება არ იქნება მისაღები, ძირითადი მთავარი. არა, იქ ხაზგასმული იყო, მხოლოდ იმათთვის არის ეს შეთავაზებაო, ვინც დარეგისტრირდა უკვეო. და ჩვენ ამიტომ ხო და ეხლა ჩვენ ხედავთ ვინ დარეგისტრირდა, ვინ არ დარეგისტრირდა აქ და მე ძალიან მიხარია ის, რომ სამოქალაქო სექტორი არის სოლიდარული. ის სოლიდარობა, რაც ჩვენ გაზაფხულზე გქონდა, არსად არ გამქრალა. ეს გამოიხატა აი ამ დიდ ბოიკოტში რეგისტრაციასთან დაკავშირებით და ეს კიდევ გამოჩნდება. არც ის ბრაზი, არც ის ენერგია, არც ის მუხტი არაორთქლებულა ზაფხულის სიცხეში. აი მოდით ხალხზე ვისაუბროთ. ან და გეტყვით რატომ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრს დაადიხართ, თქვენი პლატფორმა, თქვენი კოალიცია. არა მარტო თქვენ, ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ ოპოზიცია მართლაც არის ძალიან აქტიური და ძალიან დიდი განსხვავებაა. ჩემთვის მე ასე ვხედავ, ძალიან დიდი განსხვავებაა სახელისუფლებო პარტიასა და ეხლა ერთობლივად ვიტყვი მთელს ოპოზიციურ სპექტრს შორის, აი როგორც განწყობაში, როგორც მომავლის რწმენაში, როგორც დაპირებაში, როგორც ხედვაში, აი ყველაფერში არის ძალიან დიდი განსხვავება. ხალხი, რომელსაც თქვენ ხვდებით, ლევან, რას გეუბნებიან? აი მათი წუხილი რა არის? ატყობთ თუ არა, რომ ის შიში, რომელიც დანერგვასაც ცდილობს ქართული ოცნება, მუშაობს მათზე და როგორ უხარწყლებთ ამას ყველაფერს? აი რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ, რომ მათ რაღაცები აუხსნათ, იგივე რაღაც აი ამ ომთან, მშვიდობასთან, რაღაც რუსეთთან, აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მართლაც ძალიან ბევრს დავდივართ გუშინაც, სხვადასხვა ქალაქებში ვიყავით, სოფლებში კიდევ დღესაც კი ყველგან გაშლილი ვართ. მე ძალიან მიხარია ეს განასხვავებს ამ კამპანიასაც, მიუხედავად იმისა, რომ შედარებით ნაკლები დრო იყო, ძალიან ინტენსიურია ოპოზიციის და განსაკუთრებით ჩვენი კოალიციის კამპანია. თან პრინციპულადაც განსხვავდება, ხო? ანუ ერთი მხრივ არის ბიძინა ივანიშვილის პარტია, რომელიც რაღაც დადგმულ სპექტაკლებზე ჩაწერილი ტაშით ხალხი მოიყვანე, შეხვდი რაღაცა სრულიად ნეგატიური. აბსოლუტურად აი რაღაცა ეს რაღაცა კონსპირაციებზე ლაპარაკი, დაშინება ხალხის რაღაცე მოხდება და მეორე მხრივ ჩვენი კამპანია, რომელიც არის ასე მივდივართ ადამიანებთან. ხედვაზე ორიენტირებით. ხედვაზე ველაპარაკებით რას ფიქრობთ და თან არც თუ იულ გარემოში გვიწევს, ხო, მუშაობა, მაგრამ აი პირდაპირ და უშუალო ურთიერთობა გვაქვს ადამიანებთან და აი მე როგორც ადამიანმა, რომელთვისაც ეს არის პირველი პოლიტიკური სეზონი, ასე ვთქვა, ხო? ხვდები რაოდენ გამამდიდრებელია ეს ურთიერთობა და როგორ გაახლოვებს ეს ადამიანებთან. ჩემთვის ეს არ არის იმისი კამპანია, რომ მე ვიღაცას რაღაც უთხრა. რა თქმა უნდა, ჩვენ სათქმელს ვეუბნებით, მაგრამ ჩემთვის ეს არის, რომ მოვისმინო.
და რასაც ვისმენ, მე სიამაყით და ოპტიმიზმით ამავსებს. აი გუშინაც ახმეტის ბაზარში შევიარეთ, ადამიანებს ვესაუბრეთ, სხვადასხვა ადგილებზე გავედი და ერთ-ერთ მოქალაქეს ვუთხარი, რომ მე ვუთხარი არ შეგეშინდეთ არჩევნებზე მისვლა. შეიძლება გითხრან, რომ რაღაცა გავიგებთ ვისმიერ სიტყმა, ეს ტყუილი იქნება, ან რაღაცა დაგიგეკოთ ვიღაცა. და მითხარო და თუ რაღაცა მე ვთქარი მოგცემ ჩემ ნომერს, დარეკეთ, აგერ ვართ ყველანი, აქ არის ჩვენი რეგიონული შტაბი ყველა და ვთქარო, რაში მჭირდები, თქვენ გონია რა მე ჩემ თავს ვერ დავიცავ ან ვინმე შემეშინია? არ მხვედრი, არ შემხვედრია ადამიანი, რომელსაც ეშინია, რომ ევროკავშირში თუ გავწევრიანდებით, ვიღაც ეტაკება და სქეს გადაუკეთებს ზალით. აი არ შემხვედრია ესეთი ადამიანი. შემხვედრია ბევრი ადამიანი, რომელსაც ეშინია სხვა რამეების. ეშინია იმის, რომ კიდე უფრო სიღატაკეს ჩავარდება ქვეყანა. ეშინია იმის, რომ დაიცლება. დაიცლება ქალაქებისგან. აი საქართველოს მთებშიც ბევრი ვიყავით და აი ხედავთ, როგორი დაუცველი არის ჩვენი მთა, მიუხედავად იმ ბაქიბუქისა, რაც მთავრობას აქვს ხოლმე, რომ ვითომ მთას ეხმარებია და ამავდროულად აი ელემენტარული უსაფრთხოების ზომები არ აქვს. წყალი არ აქვს, ხალსასმელი მთებში, სადაც ის არის. ამიტომ ეს საკითხები მნიშვნელოვანია. გეოპოლიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ევროკავშირს როველაპარაკებთ, ყველგან გვაქვს პოზიტივი. ხდებიან რომ აი ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქვეყნის და ამ შემთხვევაში ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყება არის უმნიშვნელოვანესი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, თუ მუშაობს ის, რასაც რითიც აშინებენ, ცდილობენ ყოველ შემთხვევაში დააშინონ მოსახლეობა. აი ეს რაღაცა რუსეთისგან, არ ვიცი, მე ოპოზიციაზე ამის გადატანა, ნუ აი ახსნაც არა აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ თქვენ გიწევთ თუ არა ამის ახსნა, ლევან? იცით რა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში არსებობს იმის განცდა იმ ადამიანებში, ვისაც ველაპარაკებით, რომ ხო, რაღაც საფრთხეები არსებობს, რომელსაც უნდა ყურადღება, უნდა მიქცევა, ყურადღების პოლიტიკის გატარება ჭირდება. მაგრამ ასევე ყველა ხვდება, რომ ყველაზე დაცული ჩვენ მაინც ვიქნებით ძლიერებთან ერთად. ანუ არ ჭირდება ამას მაინც და მაინც, რომ საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრი იყო, ან რაღაც, ხო, რომ ეს მარტივი ჭეშმარიტება დაინახო, რომ საქართველო დამოუკიდებლობის დღიდან დღემდე მოვიდა ისე, რომ ყოველთვის მის გვერდით იყვნენ ძლიერი მეგობრები. ესენი რომ არ ყოფილიყვნენ საქართველო დღეს, რუსეთი ყოველთვის იყო დამხრობელი და მჩაგვრე. ამას არ ჭირდება არაფერის ნათელი ადამიანებისთვის და იმასაც ხედავენ, რომ ის ცხოვრების მოდელი, რომელიც ბევრ მათგანს თვითონაც აქვს ნანახი, იმიტომ რომ მობილობა საკმაოდ გაზრდილია, ხო? ბევრი ადამიანი მიდის, მერე ბრუნდება, ვიღაცის შვილი მოგზაურობს, ვიღაცის შვილიშვილი მოგზაურობს, ხო? ამიტომ აი ეს სადეძებენ ქართველები დაცულობას, უსაფრთხოებას და განვითარებას, ხო? ამის სინონიმია ევროკავშირი. კი, აი რუსეთთან პოლიტიკაზე თუ გეკითხებიან, რამეს და რა პასუხი გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ეხლა რაც უფრო მოახლოვდება ცხადი არჩევნები, მით უფრო ჩაიშლება თავად პოლიტიკოსებთან და პოლიტიკურ აქტორებთან სეგმენტურად მათი ხედვებზე უფრო ვრცელი საუბარი, მაგრამ აი არის თუ არა ეს კითხვა დაუშვათ და თქვენი პასუხი რა არის? კი, ჩვენი პასუხი არის, რომ ჩვენ უფრო დაცულები ვიქნებით რუსეთისგან მომავალი აგრესიისგან და საფრთხისგან, როდესაც ვიქნებით სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით ძლიერები, ეკონომიკური თვალსაზრისით ძლიერები და როდესაც გვეყოლება მოქალაქეები, რომელსაც არ ეშინიათ თვალინდელი დღის. ეს არის ამ ჩვენი პროგრამის ნაწილიც პრინციპში და ამაზე აწყობილი ჩვენი კოალიციური პროგრამაც და ამ ლოგიკაში ადამიანი მოყვებდა, რომ ეს არ არის არაფერი რაღაცა ციდან მოტანილი ფანტასტიკა ან რაღაც გამონაგონი, ხო? იმიტომ რომ მათ იციან, რომ როდის ხარ მაგარი, როდესაც ხარ ძლიერი, როდესაც არ გეშინია მომავლის, როდესაც ხარ ნატოს წევრი, ევროკავშირის წევრი და ელემენტარულ მაგალითს, როდესაც შეუნებით ადამიანებს, რომ ევროკავშირის შექმნის შემდეგ არც ერთ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოს არ დასხმია თავს, არა, იმიტომ ვერ გაუბედავს, ეს ძალიან ნათელი მაგალითია. ძალიან ნათელი და ძალიან მარტივი მაგალითია. აი რა არის ის, რაზეც სამუშაო აქვს ოპოზიციას და აი თქვენი კოალიციის გადმოსახედიდან რაზე გაქვთ უფრო მეტი თქვენ მაგალითად აქცენტი გასაკეთებელი, როგორ ფიქრობთ? და მე მინდა უკვე ვისაუბროთ რა ზელით არჩევნებს წინა საარჩევნო პერიოდში, იმ ფონზე უკვე რაც ხდება პრინციპში, ხო? და თქვენ არ ხართ ერთადერთი კოალიცია, რომელსაც თავს ესხმიან და ქარელი იყო ბოლო მაგალითი, მაგრამ მანამდე იყვნენ სხვებიც. არც ერთს არ ინდობენ, მოკლედ ამის თქმა მინდა. და რა იქნება არჩევნების შემდეგ და თქვენი ხედვა როგორია არჩევნების შემდეგ რა იქნება, ამაზეც მინდა მიპასუხოთ. და ცხადია დღევანდელი ინიციატივა კოალიცია ცვლილებებისთვის, რომ არავინ არ შეუქმნის მათ დადეს ეს პირობა, თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? რამდენიმე კითხვა თქვი და თან მიმდევრულად მიუყვეთ. ნუ რა შეიძლება უკეთ გააკეთო ხომ ყველაფერი?
ყველაფერი შეიძლება უკეთ გააკეთო, უკეთესად მიიტანო შენი საქმეები, უფრო მეტი დრო გქონდეს, რა თქმა უნდა, ამის გასაკეთებლად ადამიანებთან. სამწუხაროდ ვერ მოახერხებთ ყველა რაღაც ადგილას მისვლა, სადაც გვინდა ჩასვლა ხო, დროიდან გამომდინარე. მაგრამ იმედია მერეც მაქსიმალურად, კი, აბსოლუტურად. მერეც გავაგრძელებთ ამას, მე პირადად აი ამის დიდი სურვილი მაქვს და მანამდე სულ ეგრე ვიყავი. ხო, ეს არის, რაც მაგათად ვისურვებდი, რომ ეს მეტი შესაძლებლობა ქონდა და ასევე ვისურვებდი იმასაც, რომ აი თან ცალი ხელით არ გვიწევდეს ადამიანების დარწმუნება იმაში, რომ აი ეს დეზინფორმაციის წინააღმდეგ, რომელსაც ხელისუფლება შეგნებულად ავრცელებს. ანუ პროპაგანდა და დეზინფორმაცია. არც ერთი ხელისუფლება არ უნდა იქცეოდეს ისე, როგორც იქცევა ეს ხელისუფლება. ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ რაღაცნაირად აი მათთან მეტოქეობა მაქვს ან რაღაც პირადია. უბრალოდ ეს არ არის საკუთარ მოსახლეობას არ შეიძლება საკუთარი მთავრობა განზრა ხატყუებდეს. აი ასე აბუჩათ იგდებდეს, იცით? ამ ადამიანებს, ოდესაც ჩვენ ვახსენებთ, რა სპირდებოდა მათ ბიძინა ივანიშვილი, ამ ხალხს უბრალოდ კი აღარ ახსენდება ესენი, ისინი ძალიან ბრაზდებიან. ოდესაც ახსენდებათ რაღაც აი აბსოლუტურად ცინიკური დაპირებები, რამდენიმე მილიონი თითო სოფელს. როგორ შეიცვალა რადიკალურად ეს დაპირებები? ხობულეთი ყველა მაცხოვრებელს თითო სოლარიუმი, რომელსაც წარმოუდგენელი ამბავია. ხო, აი და აი ეს ამაზე ადამიანები ძალიან ბრაზდებიან, რომ აი რო ახსენდო, რომ როგორ გვიბედავდა ეს ხალხი. და ამ ბრას, როგორც ჩანს, ხო ხედავთ, აი ქართული ოცნების პლაკატებზე სახეები არ ჩანს ადამიანების. ანუ მათ საზოგადოებაში გამოსაყოფი თავი აღარ აქვთ. პლაკატებზეც კი აღარ ბეჭდავენ საკუთარ თავს და რაღაცა გაუგებარი ლოგოები აქვთ, გაუგებარი შინაარსის ლოზუნგები და ჩვენ არ გვიჩნია. სასტენელია აბსოლუტურად რეალობა. აი მართლა, მართლა არ შემხვედრია არც ერთი ადამიანი. შეიძლება და ევროპას, ევროკავშირს და დასავლელ პარტნიორებს ლანძღავენ და იქ რაღაცა ბრახაბრუხია, ესეთი მაღალფარდოვანი სიტყვების შეუსაბამობა. ეს ხალხი არ მხდება, რომ მივდივარ და ვიღაცაა, რომ რა ხდება, აი რა პრობლემები გაქვს. მეუბნებიან, რომ აი ცოტა ხნის წინ მქონდა ერთ-ერთი ფთისოფელში ლაპარაკი, რომ აბა რა ხდება, რა არის, თო და ადამიანმა ალბათ ჩემზე უკეთ ჩამოთვალა ყველა ის საკითხი, რა თქმა უნდა, მან უკეთ იცოდა რა აწუხებდათ და როგორია და თქვენი აზრით რა ხდება, რატომ ცუდი პოლიტიკაა, მითხრა, ცუდი პოლიტიკაა, ჩვენ ქვეყანას არაფერი არაკლია, არც ნიჭიერი ხალხი გვაკლია, არც ნიჭიერი მასშტაბლები, არც ჟურნალისტები, არაფერი. არ გვივარგა მთავრობა, აი ეს ერთი რამე გვაქვს გამოსასწორებელი, რომ შევცვალოთ მართლობის წესი ქვეყანაში. წესი, არა მხოლოდ ადამიანები, არამედ წესი უნდა შეიცვალოს. კი, ეს წესი, რომელიც მართლაც ამაზე სამუშაოა და კოალიციური ხელისუფლება და ამაზე ცხადია შემდგომ უკვე იმუშავებს. ლევან, ვერ გაგიშვებთ ისე ეს კითხვა, ამ კითხვაზე მინდა პასუხი, მე ვახსენე დღევანდელი ინიციატივა კოალიცია ცვლილებებისთვის, ივანიშვილისთვის თან თანამშრომლობის, მათთან მთავრობის შექმნის თაობაზე. რამდენად საჭირო იყო ეს, როგორ ფიქრობთ და თქვენი პოზიცია როგორია? აპირებთ ხელი მოაწეროთ ამ მემორანდუმს თუ ისე სიტყვიერად თქვით თქვენ სათქმელს? იცით რა, თუ ჩვენი კოლეგები ოპოზიციიდან თვლიან, რომ ამას ჭირდება ხაზგასმა კიდევ ერთხელ, კი ბატონო, რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ მე ჩემი პოზიცია ნათლად თქვი ძალიან დიდი ხნის წინ უკვე, მათ შორის ამ გაზაფხულის გამო. ეს არის საერთო კოალიციური პოზიცია, ხო, ცხადია თქვენი? ასევე კოალიციას შემავალ პარტიებსაც ხელი აქვთ მოწერილი, მაგალითად ბრიუსელის დეკლარაციაზე სხვადასხვა პარტიებს შორის, სადაც ეს ერთ-ერთი პირობა ასევე იყო. ამიტომ ეს საკითხი ჩემთვის ნათელი არის. მე უფრო სხვა რამე ვფიქრობ. მე ის არ არის ჩემ თავში უფრო, რომ აი მთავრობასთან ვინმე არ შევიდეს გარიგებაში ან რაღაც ესე, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს მთავრობა უნდა დამარცხდეს და აღარ იყოს აქტორი ხელისუფლების ფორმირების შესახებ დისკუსიებში. მე უფრო ვფიქრობ იმაზე, მე რა რასაც მე ვფიქრობ, ოპოზიციას აქვს გზა გასავლელი და თუ ამ გზას გაივლის, ეს გზა მიიყვანს ოპოზიციას გამარჯვებისკენ, კოლექტიური ეს გზა არის, ეს გზა ჩანს და მიუხედავად ბევრი სირთულისა, ჩვენ შეგვიძლია ეს გზა გავიაროთ. ჯერ კიდევ წინ არის დრო, სამუშაო და ასე შემდეგ. მარტო ოპოზიციის გასავლელი არ არის ოღონდ ეს გზა. და ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ მე ეხლა წარმოვადგენ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას და კოალიციას, ხო? ეს გზა ქართულმა ამომრჩეველმაც უნდა გაიაროს. მანაც უნდა გადადგას ნაბიჯები ამ გზაზე. მხოლოდ ოპოზიცია ვერ შეცვლის ამ პოზიციას. ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, არ ვისვენებთ, არ ვიღლებთ. აქტორი ხალხია. დავდივართ, მაგრამ ხალხის ხელში იქნება ძალაუფლების ბედი ოქტომბერში და მანაც უნდა გააკეთოს თავისი არჩევანი.
კიბატონო და ლევან ბოლო კითხვა და დაგემშვიდობებით გაფართოებასთან დაკავშირებით თქვენი პლატფორმა ის პლატფორმაა რომელიც აი არ ვიცი მე მგონი კვირა არ გავა რომ რაღაც ახალი ან პარტია ან ადამიანი ხო რაღაც ჯგუფი არ შემოგიერთეთ ბოლო ინფორმაცია გვაქვს გიორგი მარგველაშვილთან დაკავშირებით მე გიორგის უდიდეს პატივსემ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს და შესაბამისად მართლაც ძალიან დიდი შენაძენი იქნება. ცხადია რა ეტაპზეა ეს ყველაფერი და როდის ვიხილავთ მას თქვენს რიგებში. როგორც ეს მოხდა წინა გაფართოების შემთხვევაში, მე ვამბობდი რომ მე როდესაც ამაზე ვილაპარაკებ იმას, რაც რეალურად მოხდება. ამიტომ მე ძალიან მოხარული ვარ იმისი, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა გამოხატა თავის მხარდაჭერა სიმპათია ჩვენი კოალიციის მიმართ. მე სხვათა შორის თავიდანვე როგორც კი ჩამოვაყალიბეთ ჩვენი მოძრაობა. მაშინვე ვთქვი, რომ ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ ისეთ კოალიციაში, რომელიც იქნება ყველაზე ინკლუზიური და ყველაზე მრავალპარტიული. ეს ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი. ამიტომ დანარჩენი, როდესაც გვექნება უფრო ნათელი გადაწყვეტილებები ამ საკითხზე, მაშინ სიამოვნებით ვისაუბრებ, იმიტომ რომ არ მინდა რაღაც ისეთი თქვა, რაც ოდნავ მაინც შესაძლოა არ იყოს კორექტო. მინდა ვიყო თანმიმდევრული ყოველთვის. მესმის და როგორ გგონია, დადგება თუ არა საჭიროება, კიდევ უფრო აი არსებული კოალიციების შერწყმის კიდევ უფრო გამსხვილების, აი რა ტენდენციას ხედავთ? ეს საჭიროება შეიძლება დადგეს ჯერ დრო, ჯერ კიდევ სხვათა შორის არის. კი, დროც არის, რაღაცები შეიძლება შეიცვალოს. თუ არა ეს აუცილებლობა, თუ თვითკმარი კოალიცია ხართ უკვე. იცით რა არის, მე მგონია რომ პრინციპები არის მნიშვნელოვანი, რის გარშემოც უნდა აეწყოს ეს კოალიციები. ამ კოალიციებში ყველა მისი თავდაპირველი შემადგენელი ჯგუფი შევიდა საკუთარი ხედვით, საკუთარი პრინციპებით და ნებისმიერი დამატების დროს ჩვენ გვჭირდება ხოლმე რომ დავრწმუნდეთ იმაში, რომ ის პრინციპები, რისთვისაც ჩვენ შევედით ამ კოალიციაში, არ იყოს შებღალული და იყოს მაქსიმალურად დაცული. აი ჯერ, ამიტომ მე პირადად ასე ვუდგები კოალიციების საკითხსაც, რა თქმა უნდა უყურებ პრაგმატულად, უყურებ წინასაარჩევნო ტაქტიკის თვალსაზრისით და სტრატეგიის თვალსაზრისითაც, მაგრამ ჩემთვის პოლიტიკის პრინციპები არის უფრო მნიშვნელოვანი. და ამიტომ ვცდილობ, რომ ეს ბალანსი, რა თქმა უნდა, არის რაღაც გადაწყვეტილებები, რომლებიც არსებული გარემოებების მიხედვით უნდა მიიღო, მაგრამ არ შეიძლება პოლიტიკაში იხემძღვანელო მხოლოდ და ყოველთვის ტაქტიკით. ამიტომ მე ვცდილობ, რომ ამაზეც ვფიქრო, პოლიტიკაზე, გრძელვადიან სტრატეგიაზე და იმაზე, რა უნდა მოხდეს არჩევნების შემდეგ. გასაგებია. მადლობა ლევან, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. წინ გვაქვს დრო, შესაბამისად კიდევ ბევრი შეხვედრა გვექნება და დარწმუნებული ვარ, წარმატებები თქვენ ლევან სუცქირიძე, პოლიტიკური პლატფორმა ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.